დღეს აბრეშუმის გზის ფორუმი უნდა შევაჯამოთ. ფორუმი, რომელიც ბოლო 4 წელში 3-ჯერ ჩატარდა საქართველოში, ეს ღონისძიება უფრო მყარი აღმოჩნდა, ცალსახად ვიდრე ქართული პოლიტიკა, რადგან აბრეშუმის გზის ფორუმი სამივეჯერ სხვადასხვა პრემიერ-მინისტრის პირობებში გაიმართა, მეტიც საქართველოს მთავრობის ზოგიერთ მეთაურს არც თუ ვერც მოუსწრო. ნამდვილად. წელს გიორგი, აბრეშუმის გზის ფორუმი ყველაზე მასშტაბური იყო სტუმრებისა და დელეგატების რაოდენობის მიხედვით, თუმცა რამდენად მასშტაბური იქნება რეალურ შედეგში ინვესტიციებსა და ეკონომიკურ ზრდაში, ამას გრძელვადიან პერიოდში ალბათ რომელიმე შემოდგომაზე მაინც დავითვლით. კი ბატონო, დათვლა გამომდინარე იქიდან, რომ ზოგადად თვლაც ძალიან გვიყვარს, მაგრამ ამის კეთება უფრო გვიყვარს, რაღა დაგიმოვოთ ამხანაგებო გუნდურად და უკეთესადაც და უფრო ხარისხიანადაც გამოგვდის. ამ ბლოკსაც წარმოვადგენ ჩემს პარტნიორთან, სალომე მეცვარიშვილთან ერთად, რომელმაც ფაქტიურად შემცვალა ოპერას ბილტმოვის თუ რედისონ შორის ფაქტი. ნიშნავს, რომ მე ვესწრებოდი ფორუმს, მაგრამ რეალურად ის იყო ყველაზე აქტიურად ადგილზე და აშუქებდა მიმდინარე ამბებს და მოდი დავიწყოთ მადლობით. მადლობა. კარგი ნამუშევარი იყო სალომე, პირადად შენი. მთელი BMG-ის გუნდის და რამდენად მიიღებენ მადლობას ორგანიზატორები ამ ფორუმისა და ეს არის ჩემი პირველი კითხვა სალომესთან, რას ფიქრობ, მიიღებენ და იმსახურებენ თუ არა ორგანიზატორები ამ მადლობასაც? გიორგი, თავად ორგანიზატორები ფორუმით კმაყოფილები არიან. ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ წინა ღონისძიებებისგან განსხვავებით წელს საქართველოს მიღწევებზე არა მთავრობა, არამედ თავად კერძო სექტორი საუბრობდა. როცა ჟურნალისტები აბრეშუმის გზის ფორუმის ხელშესახებ შედეგებზე უსვამთ კითხვა შესაბამის პირებს, პასუხი კონკრეტიკისგან დაცლილია და მაინც. რა სარგებლობა მოაქვს აბრეშუმის გზის ფორუმს საქართველოსთვის? 2000 დელეგატი უკვე ვახსენეთ, მათ შორის კერძო სექტორის 400-მდე წარმომადგენელი სტუმრობდა თბილისს ამ ორ დღეში, გაიმართა ბიზნეს შეხვედრები მხარეებს შორის, თუმცა კონკრეტული შედეგები არ დამდგარა და თუ დადგა, ჩვენამდე არ მოუღწევია, რაზეც ალბათ ისევ ფორუმის ორგანიზატორებმა უნდა იდარდონ. გიორგე, წელს არ გაფორმებულა არც მემორანდუმები სამომავლო პარტნიორობასთან დაკავშირებით, რითიც 2017 წელს ჩატარებული აბრეშუმის გზის ფორუმი ნამდვილად გამორჩეული იყო. თუმცა მოდი ობიექტურობისთვის ერთი რამ ვთქვათ, რომ შეხვედრები თბილისში გაიმართა და რა შედეგითაც უნდა სრულდებოდეს ის, ხელი შეუწყო ქვეყნის კიდევ ერთხელ წარმოჩინებას და კიდევ ერთხელ შეხსენებას ჩვენი თავისა, რომ აქ ვართ და ეს ბიზნეს გარემოს ვთავაზობთ და ეს შეხსენება გააკეთა არა მხოლოდ კერძო სექტორისთვის, არამედ სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლებისთვის, რომლებიც ამ დღეებში იმყოფებოდნენ დედაქალაქში. გიორგი, მხოლოდ ჩვენ შორის მსჯელობა რო არ გამოგვიდეს და აზრების გაცვლა გამოცვლა, მოусმინოთ ბიზნესსაც, რომლებსაც ვკითხეთ რა მოლოდინები ჰქონდა აბრეშუმის გზის ფორუმზე და რა დახვდათ მათ სინამდვილეში. ეს ფორუმი ხელს უწყობს რეგიონალურ დისკუსიას და მათ შორის ასე ვთქვათ ლოჯისტიკური ჰარმონიზაციას, ანუ რომ შეათანხმოს სხვადასხვა ქვეყნებმა ტრანსპორტირების სწრაფი გზები და ჰარმონიზაცია. საქართველოში კარგი ან მზარდი საინვესტიციო კლიმატია. ეს არის სწორედ ის ფორუმი, როდესაც ჩვენ ამ მესიჯებს ვაყალიბებთ და მესიჯებს ვუგზავნით მთელს ცივილიზებულ სამყაროს. ჰქონდა მოლაპარაკებები საქართველოს მინისტრთა კაბინეტის წევრებთან. საუბარი შეეხო ქვეყნებს შორის ურთიერთობებს ისეთ საკითხებში, როგორიცაა სატრანსპორტო კავშირები. მივაწოდეთ ინფორმაცია იმ საკანონმდებლო ცვლილებების შესახებ, რომელიც უკრაინაში გეგმება. თუ სატრანსპორტო კორიდორი, რომელიც ერთმანეთთან დააკავშირებს ბალტიის, კასპიის და შავ ზღვებს, სწორედ დაორგანიზდება. ფიქრობ, საქართველოსთან ერთად შევცვლით მსოფლიო თამაშის წესებს სატრანსპორტო გადაზიდვების მიმართულებით. პირველი და ყველაზე მთავარი შედეგი ქვეყნისთვის ალბათ არის ის, რომ ფორუმმა საქართველო კიდევ ერთხელ წარმოაჩინა საერთაშორისო ბაზარზე. ყოველწლიურად უფრო და უფრო მეტი ქვეყანა და ინვესტორი ესწრება ფორუმს. ფიქრობ, ეს ზრდის ქვეყანაში მიღწეული წარმატებების ცნობადობას. ასევე ხსნის დისკუსიას სხვადასხვა გამოწვევებზე, რომელიც დღეს არსებობს. ჯერ კიდევ 20 წლის წინ ვერავინ წარმოიდგენდა, რომ საქართველო ისეთი ქვეყანა იქნებოდა, როგორიც დღესაა. პროგრესის სახეზია და ვისურვებდით, რომ ეს მომავალშიც გაგრძელებულიყო. და მაინც რა არის საერთაშორისო ფორუმების მიზანი? გამოიყენო პლატფორმა და რაც შეიძლება მეტი ინვესტორი დააინტერესო ქვეყნით. მით უმეტეს, რომ სათქმელი ნამდვილად გვაქვს, თუ საერთაშორისო რეიტინგებს გადავხედავთ, იგივე Doing Business-ის რეიტინგს, სადაც ქვეყანას მოწინავე პოზიცია უჭირავს და ამას ხშირად გვახსენებენ ხოლმე საქართველოს მთავრობის წევრები, როცა ბიზნესი თუ მედია და ან სხვა ექსპერტები ნაკლოვანებებზე მიუთითებთ. ისიც უნდა ითქვას, რომ ყველა რეიტინგში ასეთი წარმატებულები ვერ ვართ და ამის მაგალითად ბოლო პერიოდში გამოქვეყნებული საერთაშორისო კონკურენტულ
მცუხნარიანობის ინდექსიც კმარა, სადაც 8 საფეხურით ჩამოქვეითდა საქართველო. მოკლედ, ასეა თუ ისე ინვესტიციები საქართველოში ბოლო 2 წელში მკვეთრად შემცირდა, მიუხედავად იმისა, ეს ახსოვთ თუ არა ჩვენი მთავრობის წევრებს და ვიცე-პრემიერ მაია ცქიტიშვილსაც, რომელმაც 2018 წელს 35%-იანი FDI-ის კლების პარალელურად თქვა, რომ გასული წელი ერთ-ერთი საუკეთესო იყო ინვესტიციებში. შეცდომები ყველას მოსდის, შეცდომები მოსულა. მათ შორის შეიძლება შეცდომა მოგივიდეს სტატისტიკაში, ციფრებში და რიცხვებში დაუშვა და იყო ვიცე-პრემიერის. და რატომღაც არ ამგონია მას ან ვინმეს უხაროდეს ინვესტიციების ეს დრამატული კლება თუ მართლა რაღაცა სრულად განსხვავებულ დამოკიდებულებასთან არ აქვს საქმე, რასაც მე პირადად ყოველ შემთხვევაში გამოვიცხავ. ნამდვილად მეც გამოვირიცხავ, თუმცა ფაქტია, რომ ინვესტიციების კლებაზე საუბარი არ მოსწონს საქართველოს მთავრობას, თუმცა რიცხვებს ვერსად გავექცევით. პირდაპირ უცხოური ინვესტიციების კლების ფონზე მაგალითად ეკონომიკის მინისტრი შიდა ინვესტიციების ზრდაზე აკეთებს აქცენტს, შემცირებული ინვესტიციების თემა იყო ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც საერთაშორისო სავაჭრო ცენტრის აღმასრულებელ დირექტორს არანჩა გონსალესს ვესაუბრეთ ინტერვიუში, რომლის სრულ ვერსიასაც მოგვიანებით შემოგთავაზებთ. ახლა შეგვიძლია ვნახოთ, რას ფიქრობს ექსპერტი სავაჭრო საკითხებში 20 წლიანი გამოცდილებით. საერთაშორისო სავაჭრო ცენტრი, რომელსაც ის წარმოადგენს, გაერთიანებული ერების ორგანიზაციისა და მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის შემადგენლობაშია. თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები, რომელიც საქართველოს აქვს გაფორმებული ჩინეთთან და ევროკავშირთან. თითქოს ეს მიმზიდველად ჩანს გარედან, მაგრამ მეორე მხრივ საქართველოში გასულ წელს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების კლება დაფიქსირდა. კლება გვაქვს წელსაც. როგორ ფიქრობთ, რა არის ამის მთავარი მიზეზი? რა უნდა გააკეთოს საქართველოს მთავრობამ, ან თუნდაც ქართულმა ბიზნესმა, რომ მეტად მიმზიდველი იყოს ქვეყანა? რეალობა ისაა, რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემცირების ტენდენცია მთელი მსოფლიოს მასშტაბით ფიქსირდება. ეს არის იმ ტურბულენტურობის შედეგი, რომელიც დღეს მსოფლიოშია. ხედავთ შემცირებულ ეკონომიკურ ზრდას, კლებას ვაჭრობაში, ასევე პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებში, რაზეც ბევრს არ ვსაუბრობთ. ავიღოთ მაგალითად 2019 წლის პირველი ნახევარი. საერთაშორისო ინვესტიციების მიმართულებით 20%-იანი კლება გვაქვს წინა წელთან შედარებით. ასე რომ ეს ყველაფერი ჩემთვის სურპრიზი არ არის, რომ საქართველოსაც იგივე პრობლემები აწუხებს, რაც მთელ მსოფლიოს. მიზეზი ისაა, რომ საერთაშორისო ინვესტორების მხრიდან ნდობა შემცირებულია. სწორედ ამიტომ დღეს ჩვენი მთავარი ამოცანაა დავაბრუნოთ ნდობა და რწმენა ინვესტორებში. სანამ საერთაშორისო ინვესტორები ნდობას დაიბრუნებენ, მანამდე მსოფლიოში გაცხარებული კონკურენციაა პირდაპირ უცხოური ინვესტიციებისთვის. მოდი მოვისმინოთ ადგილობრივი ბიზნესისა და საერთაშორისო ორგანიზაციების აზრი, რა სჭირდება საქართველოს იმისთვის, რომ ამ კონკურენციაში გამარჯვებული გამოვიდეს. ინვესტორებს უნდა ესმოდეს ამა თუ იმ სფეროში რა მოლოდინები უნდა კონდეს კანონმდებლობის და ამ ჩარჩოს კუთხით. და მეორე ეს არის სასამართლო სისტემა, რომელიც უნდა იყოს აუცილებლად დამოუკიდებელი და სწრაფი შედარებით. ყველგან უნდა ვიყო დღეს საქართველოს არ აქვს იმისი გოფუნება, რომ დავრჩეთ მარტო საქართველოში და რაღაცა ჰიპოთეტურ პოტენციურ ინვესტორებს ველოდოთ. ჩვენ ყველგან უნდა მივიდეთ, მათ შორის ჩამოვიყვანოთ, ანუ უნდა ვიყოთ ძალიან აქტიურები. ეს არის ჩვენი ხსნა. გჭირდება ნაკლები რეგულაციები, რომელიც ამბოლოდროს მოგვემძლავრა სამწუხაროდ და გჭირდება ესეთი ტიპის ურთიერთობების დაწყების შემდეგ გჭირდება უფრო მეტი პირდაპირ კომუნიკაცია მთავრობისა და ჩვენი ინვესტორების. ფიქრობ, საინვესტიციო გარემო საქართველოში ძალიან კარგია, რეგულაციები და ბიზნესის კეთება მარტივი, შეიძლება ითქვას ერთ-ერთი საუკეთესო მსოფლიოში. რა თქმა უნდა, არსებობს გამოწვევები, კონკურენციისთვის მნიშვნელოვანია, რომ გაუმჯობესდეს ინფრასტრუქტურა, ასევე იმუშაოთ ადამიანური რესურსების გაუმჯობესების მიმართულებით. ჩვენი რეკომენდაციაც მთავრობისადმი სწორედ ესაა, გაუმჯობესოს განათლების სტანდარტი ქვეყანაში. რა თქმა უნდა, არსებობს პრობლემები, რომელთა მოგვარებასაც ვისურვებდით. მაგალითად, ელექტროენერგიის ნაკლებობა. ჩვენს მომწოდებლებს ვთხოვეთ, მოგვეწოდონ მეტი ელექტროენერგია. ამის გამო ქარხნის წარმატებას სრულად ვერ ვიყენებთ, როცა გამოშვების ზრდა შეგვიძლია. ასევე ჩვენს წინაშე დგას გარკვეული საგადასახადო პრობლემები. ვიხდით 4%-იან გადასახადს თუ პროდუქციას საქართველოში გავყიდით. მაშინ, როცა ამ თანხას ჩვენი კონკურენტები არ იხდიან. აი, აბრეშუმის გზის მესამე ფორუმზე, როცა ვსაუბრობ, ცოტა მიჭირს ფოკუსის ან თუ გნებავს რაღაც აი მთავარი თემის გამოყოფა ან ვექტორი. მე მგონი მარტო არ ხარ ამ საკითხში გიორგი. რა იყო მთავარი თემა შენი აზრით წელს, იმიტომ რომ შენ ადგილზე იყო და საბოლოო ჯამში ჩვენი სათქმელი რა იყო? 2017 წელს გზავნილი იყო კონკრეტული. ჩვენ გვჭირდებოდა დაინტერესება ანაკლიის სპორტისადმი წელს მართალია სადისკუსიო პანელებზე, სადაც ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც იყო საუბარი, გიორგი,
იყო ბევრი მიმართულებით განსჯა და მსჯელობა და ანაკლის სპორტი გაკურით ახსენეს მხოლოდ რამდენჯერმე, მაგრამ პრაქტიკულად არ დარჩენილა რესპონდენტი, რომელთანაც ანაკლის სპორტზე არ გვისაუბრია, მათ შორის რა თქმა უნდა საქართველოს მთავრობის წევრებთანაც. ფიქრობ, ინფრასტრუქტურული პროექტები ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც იცით, იტალიას 8000 კილომეტრის სიგრძის სანაპირო ზოლი აქვს. ამიტომ ჩვენ ვიცით თუ რამხელა როლი აქვს ზღვაზე გასასვლელს. თქვენ საზღვაო გზების მეშვეობით გაცილებით დიდი ტვირთების გადაზიდვას შეძლებთ. ამიტომ ანაკლის მსგავსი პორტის არსებობა თქვენთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია. ეს ხაზი ევროპასა და აზიას შავი ზღვის დახმარებით გააერთიანებს. ძალიან კარგია მწვანე ეკონომიკაზე ზრუნვა, თუმცა არ უნდა დავიწყოთ საზღვაო პროექტებში ინვესტიციის ჩადებაც. ნებისმიერი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომლის მიზანიც ქვეყანაში დამატებითი ღირებულების შექმნა, მნიშვნელოვანია. თუ საქართველოს ხელისუფლებამ გადაწყვეტა, რომ ააშენოს ახალი პორტი და მოიზიდოს დამატებითი კონტეინერები, ეს ყოველთვის მისასალმებელია. რასაკვირველია, ანაკლია არის ჩვენი დერეფნის ინვესტორებისთვის ყოველთვის ყურადღების ცენტრში. ეს არის ის პოტენციალი, რომ მათი ჩამოტანილი ტვირთები გადამუშავდეს უკვე ღრმაწლოვან, ასე ვთქვათ, გარემოში და ღრმაწლოვანი პორტის პირობებში და მათ აინტერესებთ თუ სად არის ეს ლოკაცია. ანაკლის სპორტზე ჩვენს თითქმის ყველა ინტერვიუში ვისაუბრეთ, რომელიც BMG-ს გუნდის წევრებმა ჩაწერეს, მათ შორის ერთ-ერთი აზიის განვითარების ბანკია. ADB ერთ-ერთია იმ 4 საფინანსო ინსტიტუტს შორის, რომელიც ანაკლის ღრმაწლოვანი პორტის დაფინანსებას განიხილავს აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში ცენტრალურ აზიასა და კავკასიაში ორგანიზაციის ხელმძღვანელს ვერნერ ლიპახს შოთა ტყეშელაშვილი ესაუბრა, რომელიც არსებულ გამოწვევებსა და პროექტის შესაძლებლობებზე საუბრობს. აზიის განვითარების ბანკის მიერ გამოქვეყნებული ეროვნული სტრატეგიის მიხედვით ორგანიზაცია საქართველოში ფლაგმან პროექტად ანაკლის ღრმაწლოვან პორტს და მასთან არსებულ თავისუფალ ეკონომიკურ ზონას განიხილავს. რისი თქმა შეგიძლიათ ამ პროექტის შესახებ? შარშან მე მქონდა საშუალება ჩავსულიყავი ანაკლიაში და საკუთარი თვალით გავცნობოდი მას. ეს მართლაც ერთ-ერთი ყველაზე შორს მიმავალი და ამბიციური პროექტია საქართველოში. დარწმუნებული ვარ, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში ის აუცილებლად განხორციელდება. აბრეშუმის გზის პერსპექტივებიდან გამომდინარე მსჯელობა და დისკუსია, რომ საქართველოს ღრმაწლოვანი პორტის ქონის აუცილებლობის წინა შედგას. რა თქმა უნდა, კითხვა ტემპებთან დაკავშირებით, თუ რა ტემპში და რა პირობების დაკმაყოფილებით უნდა მოხდეს მისი განვითარება. რამდენადაც ვიცი, ანაკლიას რამდენიმე გამოწვევის გადალახვა ესაჭიროება. პირველი, ჩვენ გვჭირდება ძლიერი ინვესტორი, რომელსაც შესაბამისი კაპიტალი აქვს, რადგან მხოლოდ მთავრობა მის განხორციელებას ვერ შეძლებს. ჩვენ უნდა დავინახოთ, რომ წამყვანი ინიციატივა სწორედ კერძო სექტორს აქვს. აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით დისკუსია ჯერ არ არის დასრულებული. მეორე მხრივ, აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება იმას, თუ რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ და რა უნდა იყოს მისი ფუნქცია. რა პირობებით უნდა მოხდეს სასესხო დაფინანსების საკითხის გადაწყვეტა. ანაკლია, რამდენადაც ვიცი, ძალიან დიდი პროექტია. მისი მთლიანი საინვესტიციო ტევადობა $3 მილიარდ აღემატება. შესაბამისად, ამ მოცულობის თანხას მხოლოდ სახელმწიფო ვერ აწევს. მოკლე პასუხი ამ დიდ პრობლემაზე არის ის, რომ დიახ, აზიის განვითარების ბანკს სჯერა, რომ ანაკლია საქართველოსთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი პროექტი. თუმცა მასთან დაკავშირებით უახლოესი პერიოდის განმავლობაში დიდი სამუშაო არის ჩასატარებელი პროექტის სიცოცხლის უნარიანობის და მისი დაფინანსების უზრუნველსაყოფად. აზიის განვითარების ბანკს ციტირებ, სჯერა, რომ ანაკლის პორტი მნიშვნელოვანი პროექტია და აი ამ რწმენაში საფინანსო ინსტიტუტი მარტო არ არის. თუ ჩვენ ინტერვიუებიდან ვიმსჯელებთ, აი რამდენად სჯერა ეს მთავრობას, ხანდახან ძნელი სათქმელია. რადგან განცხადებები და რეალური ნაბიჯები ზოგჯერ, რა ვიცი, ლოგიკურად მინიმუმ ვერ ებმის ერთმანეთს. კი ბატონო, ბევრი ურთიერთსაწინააღმდეგო განცხადება და კონკრეტული ნაბიჯი ვიხილეთ სამწუხაროდ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან პროექტთან დაკავშირებით საქართველოში. ერთი რამის თქმა კი დანამდვილებით შეგვიძლია აბრეშუმის გზის მომდევნო ფორუმზე, რომელიც წესით 2021 წელს უნდა გაიმართოს და ვინ იქნება მაშინ პრემიერი არავინ არ იცის. დანამდვილებით გვეცოდინება ვის რისი სჯეროდა 2019 წელს. 2 წლის შემდეგ ანაკლის პორტის ბედი ნამდვილად გარკვეული იქნება.
ხო, სხვა თემებზეც გადავალთ ჩვენ იდეაში სულ მალე. Silk Road-ის ფორუმზე ასევე ჩვენმა ჟურნალისტმა ლევან თაღიაშვილმა ორი საკმაოდ ვრცელი ინტერვიუ ჩაწერა Microsoft-ის წარმომადგენელთან და უნგრეთის ინოვაციების და ტექნოლოგიების მინისტრთან, მათ ხელოვნურ ინტელექტზე, 5G ინტერნეტზე, თვითმართვად ავტომობილებზე და იმ მომავალზეც ისაუბრეს, რომელიც საერთოდ არა ისე შორს, როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია. უნგრეთის მინისტრი გვირჩევს, რომ თუ წარმატებული რეფორმების გატარება აქვს სურთ, საკუთარი გზით უნდა იაროთ. უნიკალურად საკუთარი გზით. აი რას გულისხმობს უნგრეთის მინისტრი, შეგვიძლია ეს პატარა ამონარიდი ვნახოთ ლევან თაღიაშვილის ინტერვიუდან. როგორ უნდა შექმნათ ისეთი გარემო, რომ თამაშის წესები ყველასათვის მისაღები იყოს? თქვენ არ უნდა შექმნათ და ესაა მთავარი საიდუმლოც. არ არსებობს არც ერთი 100%-ით სწორი რეკომენდაცია. თქვენ თავად უნდა დაუსვათ თქვენს თავს დიაგნოზი და ეს დიაგნოზი ყველანაირი იდეოლოგიისგან დაცლილი უნდა იყოს. მოვლენებს გვერდითა მხრიდან უნდა შეხედოთ. ეკონომისტები ძირითადად რჩევებს იდეოლოგიაზე დაყრდნობით გასცემენ, რაც ხშირად რეალობას ნაკლებად ასახავს. საკუთარი უნიკალური გზით სიარული აუცილებლად იძლევა შედეგს და თან ბევრად ეფექტიანს, ვიდრე სხვადასხვა რეკომენდაციების გათვალისწინება. რა თქმა უნდა, მათ უნდა მოусმინო და გაიგო მათი აზრი, მაგრამ საბოლოო ჯამში შენი უნიკალური რეცეპტით უნდა იმოქმედო. უნგრეთი სწორედ ასე მოიქცა. მიყვა არატრადიციულ ეკონომიკურ ხედვებს, არ გაითვალისწინა გარკვეული რჩევები საერთაშორისო სავალუტო ფონდისგან და ევროპის ცენტრალური ბანკისგან. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ზოგჯერ არ უნდა დაუჯერო სხვა ადამიანის რჩევებს და შენი საკუთარი გზა უნდა ვიპოვო პრობლემების გადასაჭრელად. კი, ამას ვამბობ, ბერძნებმა სხვის რჩევებს დაუჯერეს და მათი ეკონომიკა 25%-ით შემცირდა. უნგრეთმა კი საკუთარი გზით იარა და 2010 წლიდან დღემდე ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი 30%-ითაა გაზრდილი. ეს არის ის, რის იმოყოლაც აბრეშუმის გზის ფორუმზე მოკლედ შეგვიძლია ამ განცხადებებს და მოსაზრებებს ჩვენ 2 დღის განმავლობაში ვაგროვებდით. პანელური დისკუსიები და რაიმე დასამახსოვრებელის გამოყოფა კი წელს ნამდვილად გაგვიჭირდა. ხო, ჩვენი ერთობლივი ჩარტვის ოღონდ მხოლოდ მეგობრებო რეზუმირებისკენ ალბათ გამორჩეულად მნიშვნელოვანი პიროვნება და მენტორი აბსოლუტურად აბრეშუმის გზის ფორუმის ვარსკვლავი, რომელიც სამართლიანად იყო წარმოდგენილი თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმზე როგორც მთავარი მოდერატორი და სწორედ ნურიელ რუბინი იყო ის, ვინც პრემიერ-მინისტრის მისასალმებელი გამხსნელი სიტყვის შემდეგ წარდგა ფორუმზე დამსწრე საზოგადოების წინაშე. და გიორგი, ჩვენ მოვახერხეთ მასთან ექსკლუზიური ინტერვიუს ჩაწერაც, ალბათ არ გაგიკვირდება. გიჭირდებოდათ. და მასთან გასაუბრება ხვალ პარასკევს ელენე კვანჭილაშვილი ვიდრე სრულ ინტერვიუს შემოგთავაზებთ მასთან. მან ჩაწერა ასევე ინტერვიუ ნურიელ რუბინთან. გამორჩეულად მნიშვნელოვან კითხვაზე პასუხი ერთ-ერთ ყველაზე ტრენდული ეკონომისტისგან მსოფლიოში. რა არის მისი აზრით საქართველოს ეკონომიკური უპირატესობა მსოფლიოში და კიდევ რას ნიშნავს ჩვენაირი ქვეყნისთვის მაღალი ეკონომიკური ზრდა? მოვისმინოთ ნურიელ რუბინის პასუხი. როგორ ფიქრობთ, რა კონკურენტული უპირატესობები აქვს საქართველოს მსგავს ქვეყნებს და რა იქნებოდა საქართველოსთვის მაღალი ეკონომიკური ზრდა? საქართველოში ეკონომიკური ზრდა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში საშუალოდ თითქმის 5%-ია, რაც თავისთავად დაბალი მაჩვენებელი არ არის, მაგრამ ეს ზრდა იმაზე უფრო მაღალი შეიძლება იყოს, ვიდრე დღეს არის. ვფიქრობ, კონსენსუსი არსებობს რამდენიმე მიმართულებით, როგორ უნდა გაიზარდოს ეკონომიკა უფრო სწრაფად. პირველი, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურის გამართვას უკავშირდება. ქვეყანა უფრო დაკავშირებული იყოს იმისთვის, რომ მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვა შეძლოს. მეორე, ეს ადამიანური კაპიტალია და მუშახელი, რომელსაც ბაზრის შესაბამისი უნარები აქვს. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოსაზიდად. განსაკუთრებით, თუ გვინდა, რომ მაღალი დამატებული ღირებულების მქონე ინდუსტრიებში მოვიზიდოთ ეს ინვესტიციები. რამდენადაც ვიცი, მთავრობა მზად არის განათლების რეფორმის ფარგლებში მეტი დახარჯოს თავისი მუშახელის იმგვარად განათლებისთვის, რომ მათ წარმატებას მიაღწიონ ამ გლობალიზებულ და ციფრულ ეკონომიკაში. აქ კიდევ ერთი აქცენტი ჩემთვის ქალებზეა. ქალების უფრო მეტად გააქტიურებით შრომის ბაზარზე უფრო მაღალი ეკონომიკური ზრდის მიღწევა შეიძლება. ამას აჩვენებს IMF-ის და მსოფლიო ბანკის კვლევები. ამ მიმართულებებითაც გარკვეული პოლიტიკის გატარება იქნება საჭირო. ბიზნეს გარემოს საკითხის მნიშვნელოვანია. მიუხედავად იმისა, რომ ბიზნესის წარმოება აქ მარტივია, საგადასახადო სისტემა მოქნილი და ტვირთი დაბალი. არსებობს სხვა მიმართულებები, რომლებიც დახვეწას და გამართვას საჭიროებს. მაგალითად, სასამართლო რეფორმა, გაკოტრების უფრო მოქნილი კანონმდებლობა, ფინანსური ინსტიტუტებისთვის დავების გადაჭრის გამართული სისტემები. თუმცა ცენტრალური მაინც განათლების რეფორმა იქნება, რადგან თუ დღეის მოცემულობით ადგილობრივ და უცხოურ ბიზნესებს მეტნაკლებად ყოფნით მუშახელის კვალიფიკაცია, მომავალში ეს უნარები აუცილებლად დასახვეწი იქნება.
low taxation. პირველი არ ხართ, ვინც ამ რეფორმების საჭიროებაში გვარწმუნებს სასამართლო განათლება, მაგრამ წლიდან წლამდე ისევ იგივე რეკომენდაციები გვესმის და ისევ იქ ვართ, სადაც ვართ. ალბათ დღისთვის და ამ დილისთვის საკმარისია, გიორგი. კიდევ ბევრი დაგვრჩა გასაზრებელი თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმზე მოსმენელისგან და BMG-ის შემდეგ ეთერებში კიდევ გავშლით მნიშვნელოვან საკითხებს. ჯამში, გიორგი, BMG-ის მონაგარი საკმაოდ შთამბეჭდავად გამოიყურება. 40-ზე მეტი ინტერვიუ, თითქმის 7-8 საათიანი სამუშაო ჩაწერილი მასალა, რაც მე მგონი შთამბეჭდავია ნამდვილად. პირდაპირ ეთერით ფორუმის ტრანსლირება, რამდენიმე ჩართვა სატელევიზიო ეთერით ფორუმის ლოკაციებიდან და ყოველ საღამოს მიმდინარე დღის შეჯამებები. იმედია ჩვენც გავიზარდეთ და ვისწავლეთ მეტი ფორუმის სტუმრებთან ერთად, მათ კი მეტად და უკეთ გაიცნეს საქართველო და რაც თავარია ირწმუნეს მისი. ეს სალომე მეცხვარიშვილი იყო, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ამით ვამთავრებთ ამ ბლოგს მხოლოდ გავდივართ რეკლამაზე და როგორც სალომე მოგახსენათ, ეხლა მხოლოდ ვიწყებთ, ასე ვთქვათ, გადააზრებას იმ მონაგარისა თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმის, რომელიც დასაბამი მისცა ირაკლი ღარიბაშვილმა პრემიერ-მინისტრობის დროს, შემდგომ იყო გიორგი კვირიკაშვილი, რომელიც პრემიერ-მინისტრის რანგში ესწრებოდა და ეს ბოლო მესამე უკანასკნელი, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში ბოლო ჩვენ გვჭირდება მეტი ფორუმები, მათ შორის ესეთი ჩატარდა უკვე გიორგი გახარიას პატრონაჟის ქვეშ. ჩვენ ფაქტიურად ვესწრებოდით და ნაწილი ვიყავით ამ ფორუმისა, ამიტომ წარმატებები საქართველოს და ყველას, ვინც ესწრებოდა და მომავალში მიიღებს მონაწილეობას ამ ფორუმზე. მადლობა სალომეს, რომ გამიწიათ ეს არაჩვეულებრივი პარტნიორობა.